აქაც გაშენებ უნიკალური ქართული ჯიშები როგორც არის კახური ღრუბელა სიმონასეული იყალთოსი წითელი თეთრებში არის ხიხვი ქისი მწვანე კახური არის ნაცრისფერი პინო და ასე შემდეგ კიდე უძველესი რომაელებისგან გადარჩენილი თქვათ ევროპიდან ჩამოტანილი კიდე უამრავი ჯიშები თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ რუისპირში მცხოვრები მეწარმე გიორგი ალადაშვილი ბიოდინამიური მეურნეობის გაფართოებასა და პროდუქციის უცხოურ ბაზარზე გატანას გეგმავს. ის რამდენიმე წელია ქართული ტრადიციული მეთოდით სხვადასხვა სახის სასოფლო სამეურნეო პროდუქტს ამზადებს. მეწარმეს ვენახი ძველი ქართული ვაზის ჯიშებისგან აქვს გაშენებული, რომელსაც ათამდე სხვადასხვა სახეობის მცენარის ნახარშისგან დამზადებული ხსნარით წამლის. დამოკიდებულია ყველაფერი თვარის კალენდარზე, ბალახებს, რეებსაც მე ვიყენებ ვენახის შესაძამდად. დაწყებული ჭინჭრიდან გაგრძელებული მუხის კერქით, ეს არის ტიფის კერქი, არის ხამის ფუჩი, არის ფირულა, არის ჯორის ძუა, არის ბაბუაწორა და ასე შემდეგ. ვინც სისტემურ პრეპარატებს იყენებს, აკეთებს კიდე იქ ათასგვარ რაღაც ქიმიური მეებს, კლავს და ანადგურებს ბუნებას და ამ ყველაფრით ხო ბუნებას ხელს უწყობთ განვითარებაში. მევენახეობის გარდა იგი მეცხოველეობას, მემარცვლეობას, მეხილეობას და მეფუტკრეობას მისდევს. გარდა ამისა იგი კახური ჯიშის ღორს აშენებს. ალდაშვილი ტრადიციული მეთოდით ამზადებს მურაბებს, ჯემებს, ველური ხილის ჩირს და ჩურჩხელას. შესაბამისად რუისპირის მეურნეობა ტურისტების სიმცირეს არ განიცდის. ეს არის გადაშენებული, ფაქტიურად გადაშენებული ჯიში კახური ღორი, ტყის ღორი, რომელიც გამოირჩევა თავის გემოვნური თვისებებით. ღორები იკვებებიან მხოლოდ ჩვენგან მოყვანილი ხორბლით, სიმინდით, ქერით და ასეთი საკვებით, რომელიც ვიცით ჩვენ როგორ მოვიყვანეთ და რა ვითარებაში. ექსპერტები ბიოდინამიური მეურნეობისა და ბიოპროდუქტების წარმოების გაზრდას სოფლებში დადებითად აფასებენ. მათი თქმით, საქართველოს მსოფლიო სასურსათო ბაზარზე ნიშის დასამკვიდრებლად მეტი უსაფრთხო პროდუქტის წარმოება სჭირდება. ჩვენ თუ გვინდა როგორც ქვეყანა საქართველო მსოფლიო სასურსათო ბაზარზე დავიკვიდრო ჩვენი ნიშა, ამიტომ ჩვენი ნიშა სწორედაც ბიოპროდუქტების წარმოებაა და ძალიან მისასალმებელია, რომ კახეთში რაც უფრო მეტი ფერმერი გადავა ბიოწარმოებაზე, რაც უფრო მეტი წარმოებელი და არა მარტო ფერმერი აწარმოებს ბიოპროდუქტს, იქნება გადამამუშავებელი წარმოების სახით მისასალმებელია და უფრო მეტი წარმატება ექნებათ მათ მთელი მსოფლიოს მასშტაბით თავისი პროდუქციის რეალიზაციის თავსაზრისით. გიორგი ალადაშვილი სამომავლოდ გეგმავს ჩამოაყალიბოს აგროტურისტული ცენტრი, ეგრეთ წოდებული კახურის სოფელი, რომელიც გააერთიანებს ხილის, ჩირის საშროებს, წისქვილს, კახურ მარანს, ღვინის სადეგუსტაციო ოთახს და სხვა მცირე მეურნეობებს. იგი კახეთის სხვა ქალაქებშიც გეგმავს ბიომეურნეობის შექმნას და ვაზის ქართული ჯიშების აღდგენას.